Ro sakmeta saministro kvav prezidentis administratsias upirisპირდება sul tsotakhnis tsin Georgi Margvelashvilis mrchevelma jurnalistebs is dokumentatsia tsarudgina sadats banki muni gaeroshi ofitsialurat soret Margvelashvilis itsvebs tserili 25 tebervlita datarigebuli Tegis phalaze ganmartavs rom Amerikashi soret prezidenti una tsasuliqo radgan konstitutsiit mas esupleba minchebuli aks imotseris temaze komentari ukve gaaketa Maya Panjikidzem romelis arabta gaertienebul saemiroebshi premierdan ertad imqopeba chemi kolega Nata Kajaya gan ამ თემაზე საუბარს ნატა პირველ რიგში საინტერესო რა საცხადებს ქვეყნის პირველი დიპლომატი. საგარეო საქმეთა მინისტრი პრეზიდენტის ადმინისტრაციას დეზინფორმაციის გავრცელებასა და საზოგადოების შეგნებულად შეცდომაში შეყვანაში ადანაშაულებს. ქვეყნის პირველი დიპლომატი განმარტავს, რომ მიმოწერა, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გუშინ გავრცელა, არის არასრული და მისი გამოქვეყნება იყო დაუშვებელი, რადგან მიმოწერა შედგა სახელმწიფოს ორ ინსტიტუტ შორის და მეორე მხარის თანხმობის გარეშე ის მედიისთვის ხელმისაწვდომი არ უნდა ყოფილიყო. ფანჯიკიძე აცხადებს, რომ მონაწილეობა საგარეო საქმეთა სამინისტრო მარგველაშვილის ვიზიტის დაგეგმვაში არ მიუღია და შესაბამისად ის ვერანაირად ვერ ჩაშლიდა მარგველაშვილის გაეროში გამგზავრებას. გარდა ამისა, მაია ფანჯიკიძე, ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი, ამბობს, რომ მიზეზი, რის გამოც მარგველაშვილს ბან კი მუნის მოწვევა მიუვიდა ორი თვის დაგვიანებით, არის ის ფაქტი, რომ ამერიკის შეერთებული შტატებიდან მოწვევა მოვიდა მიხეილ სააკაშვილის სახელზე. ეს არის არაკოლეგიალობის უდიდესი გამოხატულება პირველ რიგში, მაგრამ ამავე დროს სახელმწიფოს დამაზიანებელი მოქმედება. როგორ შეიძლება ორ უწყებას შორის მიწერმოწერა იყოს გასაჯაროებული ისე, რომ მეორე მხარე მას არიცოდეს? Ну, ეწევიან დეზინფორმაციას და თუ კი ამბობენ ერთს, თქვან მეორეც და საზოგადოება ნუ შეყავთ შეცდომაში და რაც მთავარია, ნუ აზიანებენ სახელმწიფოს ინტერესებს. 25 თებერვლით დათარიღებული მოწვევა მხოლოდ კლიმატის სამიტზე. საქართველოს მისიამ მიიღო 14 მარტს და ეს მოწვევა იყო მიხეილ სააკაშვილის სახელზე. ესეც აჩვენებს იმას, თუ რამდენად ფორმალურია ეს მოწვევა. როდესაც მისიამ გაუგზავნა ინფორმაცია გაეროს იმის თაობაზე, რომ საქართველოს პრეზიდენტი ახლა უკვე იყო გიორგი მარგველაშვილი, ამას კიდევ დასჭირდა რამდენიმე კვირა და 30 მაისს მიიღო საგარეო უწყებამ ახალი მოწვევა უკვე მარგველაშვილის სახელზე, რომელიც მას გადაეგზავნა 5 ივნისს. საგარეო საქმეთა სამინისტრო ვერ ჩაშლიდა იმას, რაზედაც არ უმუშავია და თუ კი პრეზიდენტის ადმინისტრაციას დოკუმენტების გასაჯაროების გზით უნდა ნათელი მოხფინოს იმას, თუ რა ხდებოდა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ამ ორ უწყებას შორის, მაშინ ძალიან მთხოვ მათ, ვისაც ეს ეხება, რომ გამოაქვეყნონ ის რეალური მიზეზი, თუ რატომ ვერ მიდის პრეზიდენტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ფანჯიკიძის საპასუხოდ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში საგანგებო პრესკონფერენცია გამართა მარგველაშვილის მრჩეველმა საგარეო ურთიერთობათა საკითხებში თენგიზ ფხალაძემ, რომელმაც ჟურნალისტებს გააცნო დოკუმენტაცია, სადაც ჩანს, რომ ბან კი მუნის მოწვევა არის სწორედ მარგველაშვილის სახელზე მოსული. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ამ მოწვევის თავფურცელში იყო მექანიკური შეცდომა და ეწერა ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის სახელი და გვარი, თენგიზ ფხალაძე ამბობს, რომ ეს არის საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს დანაშაული, რადგან უწყება ვერ მუშაობს კარგად. გარდა ამისა, თენგიზ ფხალაძე ამბობს, რომ პარტნიორებთან მეტი კომუნიკაცია საჭირო. როგორ შეიძლება, რომ ქვეყნის მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დონის ფორუმზე, გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში, საპრეზიდენტო არჩევნებიდან 4 თვის გასვლის შემდეგ, ანუ თებერვალში, არ იყოს მისული ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ საქართველოში შეიცვალა პრეზიდენტი და მიხეილ სააკაშვილი აღარ არის ქვეყნის პირველი პირი. მით უფრო გაუგებარია ეს ყველაფერი, მაშინ როდესაც წერილი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, დათარიღებულია სწორედ 25 თებერვლით და გამოგზავნილია გაეროს გენერალური მდივნის ბატონი ბან კი მუნის ხელმოწერით და გამოგზავნილია ბატონი გიორგი მარგველაშვილის სახელზე და არა მიხეილ სააკაშვილის სახელზე. მინდა გაჩვენოთ კიდევ ერთი წერილი, რომელიც ჩვენ გავაგზავნეთ საგარეო საქმეთა სამინისტროს, შეხოთ შეიძლება ბოლო ორ წერილზე ჩვენ პასუხი არ მიგვიღია. ერთი არის დათარიღებული 11 აგვისტოში, მეორე 8 სექტემბრს. შეხოთ შეიძლება 11 აგვისტოს წერილში ზუსტად ეს ჩვენს მიერ დასმული შეკითხვარი ჩვენს მიერ დაიწერებული, რომ გთხოვთ გვაცნობოთ, როდის გადაუგზავნა საგარეო საქმეთა სამინისტრომ გაეროს გენერალურ მდივანს საქართველოს პრეზიდენტს ოფიციალური წერილი და ამაზე ჩვენ პასუხი არ მოგვიღია.
Თენგიზ ფხალაძეს უკვე უპასუხა მაია ფანჯიკიძის მოადგილემ დავით ზალკალიანმა, რომელმაც ჟურნალისტებთან დღეს პირველად დაადასტურა, რომ გაეროში მარგველაშვილის დასტური, რომ ის ჩადიოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, არ გადაუგზავნია, რადგან მთავრობამ გადაწყვიტა, რომ შეერთებულ შტატებში უნდა წასულიყო პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. დაუძახეთ ფხალაძეს და ეს განუმარტეთ, რომ რატომ არ შეიძლება კიდევ ამ წერილის გაგზავნა. განუმარტეთ, რომ არ შეიძლება, რომ როდესაც გაგზავნილი გვაქვს უკვე პრემიერის მონაწილეობის შესახებ, კიდევ გაგზავნა, რომ იცით რა, პრეზიდენტი ჩამოდის, ეს გამოიწვევს სერიოზულ უხერხულობას და გაუგებრობას. პრეზიდენტის პოზიცია ჩვენ მივიღეთ 7 ივლისს. ერთი თვე ჰქონდა პრეზიდენტს, ფიქრობდა, არ ვიცი, წავიდოდა თუ არ წავიდოდა. ამასობაში იქ ვადები იწურებოდა და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ წავიდოდა პრემიერ-მინისტრი. დავით ზალკალიანმა ჟურნალისტებს კიდევ ერთი ინფორმაციის შესახებ მოგვაწოდა ინფორმაცია. კერძოდ, ზალკალიანს ვერ წარმოუდგენია, როგორ უნდა გაგრძელდეს მომავალში თანამშრომლობა ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროსა და პრეზიდენტის ადმინისტრაციას შორის, რადგან ის, რაც მოხდა გუშინ, ზალკალიანი ამბობს, რომ ეს იყო არაკოლეგიალობის და არაკომპეტენტურობის მაჩვენებელი. მე შეგახსენებთ, რომ მიმოწერა პრეზიდენტის ადმინისტრაციასა და საგარეო საქმეთა სამინისტროს შორის გუშინ გავრცელა რუსთავიორმა და მოლაპარაკებებს აწარმოებდნენ პრეზიდენტის მრჩეველი თენგიზ ფხალაძე და საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე დავით ზალკალიანი. რაც შეეხებოდა საგარეო საქმეთა სამინისტროსა და პრეზიდენტის ადმინისტრაციის დაპირისპირების დეტალებს, ნატა ქაჯაია გვაწვდიდა ინფორმაციას.